Felicii ახალგაზრდული ორკესტრი და საერთაშორისო დონეზე აღიარებული მევიოლინე ერთად სცენაზე კონსერვატორიაში საკონცერტო სამზადისია წარმოთუშობით ლატველი მუსიკოსი გიდონ კრემერი რომელიც წლების განმავლობაში გიაყანჩოლის საველო ნაწარმოებების პირველი შემსრულებელი იყო ცნობილი ქართველი კომპოზიტორის სახალობის ორკესტრთან ერთად სცენაზე პირველად წარდგება. Სწორედ გიაყანჩოლის კომპოზიციით გახსნის ხვალინდელ საღამოს გიდონ კრემერი ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად. Ორი ვიოლინოსა და კამერული ორკესტრისთვის შექმნილ ნაწარმოებს მათთან ერთად კიდევ ერთი მოწვეული მევიოლინე მადარა პეტერსონის შეასრულებს. Კონცერტზე აჟღერდება შუბერტისა და ვაინბერგის ნაწარმოებებიც. Გიაყანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდული ორკესტრისთვის ახლა განსაკუთრებული დღეებია. Რამდენიმე დღით თბილისის მსოფლიოში ცნობილი მევიოლინე და გრემის მფლობელი მუსიკოსი გიდონ კრემერი ესტუმრა. Აზიის ტურნეს შემდეგ, სანამ ესპანეთში გაემგზავრება, მუსიკოსი საქართველოში ჩამოვიდა და მისი მეგობრის, კომპოზიტორ გიაყანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად კონცერტს გამართავს. Გიდონ კრემერი განსაკუთრებული ახლო მეგობარი და თანამოაზრე იყო გიაყანჩელის. Მისი უამრავი სავიოლინო თხზულება ეძღვნებოდა გიდონ კრემერს, ის ხდებოდა პირველი შემსრულებელი და ჩანაწერების პირველი ავტორი. Და რა თქმა უნდა, ეს საღამო არ იქნებოდა გიაყანჩელის მუსიკის გარეშე. Პირველ განყოფილებაში შევასრულებს Twilights მადარა პეტერსონესთან და გიდონ კრემერთან ერთად. ბატონი კრემერი იყო პირველი ასე ჩამწერი ამ ნაწარმოების, როცა შეიქმნა. ნაწარმოებს, რომელსაც პირველ განყოფილებაში ასრულებენ გიდონ კრემერმა პირველად ზალცბურგში 2005 წლის 27 იანვარში ასრულა. ხვალკი ახალგაზრდულ ორკესტრთან ერთად პირველად დაუკრავს. შესრულდება შუბერტის ნაწარმოებიც, ხოლო მეორე განყოფილებაში მუსიკოსები ვაინბერგის სავიოლინო კონცერტს დაუკრავენ. Ამდენად ძალიან საპასუხისგებლოა ეს ჩვენთვის, რამდენადაც ამაღლებელია, რომ ასეთი ახალგაზრდები უკრავენ ასეთ გამოცდილ მუსიკოსთან. Მისი ხასიათიდან გამომდინარე, ზოგადად ძალიან ისეთი აქტიური სარეპეტიციო ტემპი აქვს ხოლმე, მაგრამ დღეს ცოტა ისე იყო, ძალიან ეფერებოდა ორკესტრს და შესაბამისად შენიშნები თითქმის არ ქონია. ჩვენც განსაკუთრებით მოემზადეთ ამ დღისთვის და ძალიან ისეთია. Simbolurit sari, ro ragatsa ertat akhalgazdebs uziarebs tavis tsodnas, ogon zalyan mokrzalebula. Gyaqanchelis natsarmoebs mattan ertat kidev erti mozveuli meviolinet da Kopenhagenis kameruli orkestris konsertmaisteri Madara Petersoni sheasrulebs. Meviolineebi ertobliv konsertebs Evropis svadesva dit scenebze khshirat martaven. Shesabamisad maestro Gyaqanchelis es natsarmoebits ara ertkhl sheusrulebiat. Tumtsa ertat akhalgazrduli orkestris tankhlebit kartveli smenelis tsinashe pirvelad tsarsdgebian. Შენიერია რომ ვხედავ ასეთ ახალგაზრდა და ნიჭიერ ადამიანებს. Მიხარია დირიჟორ მირიანთან ერთად მუშაობა. Ისინი ყველანი ძალიან გახსნილები და მუსიკალურად თავისუფლები არიან. ჩემთვის ორმაგად და სამმაგად განსაკუთრებულია რომ მე მათთან და ბატონ კრემერთან ერთად გიაყანჩელის ნაწარმოებს ვასრულებ მის სამშობლოში, საქართველოში. Მე შევხვდი მას რამდენჯერმე კონცერტზე და შემიძლია ვთქვა რომ ის იყო საოცარი მუსიკოსი, ადამიანი რომელიც ყველას დააკლდა ცხოვრებაში, რადგანაც მისი მუსიკა გამოხატავდა ყველაფერ ადამიანს. გიაყანჩელის სახელობის თბილისის ახალგაზრდული ორკესტრის კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში ხვალ გაიმართება. Კონცერტის შემდეგ გიდონ კრემერი ესპანეთში მიემგზავრება.